როგორი ბედნიერი ვარიცით. ჩემმა დიდი ხნის გამომწერმა გამომიგზავნა აი ესეთი დიდი არქით რაღაცეები. რო საჭირო ჭურჭელია ორაც მან დაგჭირდებაო და უნდა დავთვალიერო. როგორ მიყვარს ესეთი რაღაცეები საოჯახო ნივთები, სამზარეულოს ნივთები არის ჩემთვის ყველაზე მეტად ძვირფასი საჩუქარი და საოჯახო ნივთების განსაკუთრებით ჭურჭლის შეძენა მეც მიყვარს. ესეთი ძვირფასი ადამიანები მყავთ გვერდში და ძალიან დიდი მადლობა. ესე იგი ესეთი 2-4 შვიდი ცალი ჩიქა, ესეთი ძალიან საყვარლობა. ესეთი ყვავილები ახატია, ძალიან კარგია. რაღაცა დასაჭრელი, ესე ვთქვათ, ქართულად როგორ ქვია, დაფა დასაჭრელი თავისი დანით. დანა უნდა ვნახო. და ეს არის კიდე ძალიან მაგარი რაღაცა, ჩანგლების, კოუზების, ეგეთი რაღაცების დასალაგებელია, მე როგორც მივხვდი და ძალიან კაი რაღაცა. უნდა ვნახო. ესეთი ჩასადები აქვს და ოჰო, ძალიან მაგარი ჭრელი დანაა. და ესეთი კარგი დაფა. ვაიმე, გადავიდები. აი, დაფა. აქამ ჭირდება თქო რომ ვიძახდი. კიდვაცა დამაცადეს, მოკლედ ისე გამომიგზავნა საჩუქრად. აუ, ძალიან კაია. ნახეთ. ესეთი როგორი კარგი თავსახური აქვს. აუ, ნახეთ რა კარგი დაფა. გადავირევი. ამდენი პატივისცემა მოკლედ გადავიდე. ესეთი ის არის საპურე, პურის ჩასალაგებელი, ძალიან საყვარლობა და ძალიან ლამაზი. შოკი მაქვს. აბა, ეს მაქვს. აუ, ნახეთ, პროსტა რა სილამაზეა. ორი ცალი ესეთი თასი. ნახეთ, როგორი ლამაზია. გადავირევი პროსტა რა. ვიცი, სამარილეა, მეთქი რაღაცის თავსახურია თქო. სამარილე, რავი, პილპილის ჩასაყრელი უფრო. ისეთ ფერშია. გადავიდები. ესეთი სასაპნეა. ამას ეხლა აღარ გავხსნი ჯერ თავისი თავსახურით საპნის ჩასადები. ესეც ძალიან გამომადგება. და ასევე ესეთი თასი, ჯამსვე ძახი.
მაგრამ ქართული სიტყვა რო არ იქნება, ეგ კიდეც. აუ რა კარგია. სილიკონის ისა ტაფისთვის. სილიკონის ძალიან კარგი. ესეთი ასაღები რაღაცის გამოსაცხობად რა. აი ეს არის ხო, ეს არის აი სამ ჩანგლის და კოზის რო გარეცხავ აქ ჩაალაგებ და ესე ლამაზად დადებ, ნახეთ რა საყვარლობა. აი ვინც ესენი გამომიგზავნა, ვინც ჩემი დიდი ხნის მაყურებლები ხართ, გეცოდინებათ ახალ წელს გამომიგზავნა საახალწლო საჩუქრები, ჭიქა, ყავა, ეგეთი ძალიან კარგი რაღაცეები და გამილამაზა, ესე ვთქვათ, საახალწლო განწყობა შემატა და აი მაგან ისევ მაგ ადამიანმა დაიხარჯა და გამომიგზავნა ეს ყველაფერი. უღრმესი მადლობა მართლა. ნახეთ რა რა საყვარლობა ჭიქაა, ნახეთ. აი ესე ძია ყავას და რაღაცებს რო მივირთმევ ხოლმე, ესეთი ლამაზი ჭიქით მივირთმევ წვენისთვისაც გამოდგება. ნუ ეხა იმდენი ინგლისური არ ვიცი, რაც აქ აწერია წარწერები აქ. I start drinking my coffee out of a clear mug so people know where my tolerance level is at. აუ ძალიან საყვარლობა, აღარ ვიცი სად დავატიო ეს ყველაფერი, ესეთი კაი რაღაცებია. აიმე ეს რაღაც ძალიან ძილია თეფშები. გადავირევი ხალხო, ლამაზი თეფშებია. აი ჯერ არ გამიხსნია და უკვე ეტყობა როგორი ლამაზი თეფშებია. შოკში ვარ. ექვსი ცალი ესეთი საყვარლობა თეფში, ძალიან ლამაზი ფერია და ძალიან კარგია, მიყვარს ეს ფერი. ძალიან კარგი თეფშებია, ნახეთ. ექვსი ცალი. აუ ძალიან მაგარი. ეს არის ილოები, რომელიც ასევე ძალიან ჭირდებოდა. ესეთი აუ ძალიან კაი რაღაცა. ეს ილოები სამზარეულოში ჩამოკიდებ და რავი ჩანგლის და ჩანგალს და რაღაცებს მოკლედ რო გარეცხავ, ამით გააშრობ და ესეთი საყვარლობა ილოა. და ესეთი პატარა ირსა ხოცი, ძალიან მაგარი. აი მე აღარ ვიცი რა ვთქვა მართლა. ეს არის სათლელი კარტოფილს და რაღაცას რო შევიძენ, ესეთი გასათლელი მარტივად გავხსნი მოკლედ. კოლზები და ჩანგლებიც რო გამოგზავნია მოკლედ, გადავირევი რა. ნახეთ რა, ნახეთ რა კარგებია. ესეთი დიდი კოლზები ეს არის ასევე ექვსი ცალი და ესეთი ჩანგლები ასევე ექვსი ცალი, ნახეთ. არ ვიცი, ძალიან არ მოჩანს კარგად. ე
ესე იგი სამზარეულოში ვიფუსფუსებ ხოლმე, აწი ვაფშე ყველაფერი მაქვს, გადავირი, ანუ შოკში ვარ. ეს ტაფა განსაკუთრებით, ხა ეს ტაფა არის ძალიან მაგარი, რომელსაც კარგად უნდა მოვუარო, ანუ არ უნდა გავხეხო უხეში სახეხით და ეგეთი მოვლა ჭირდება ამ ტაფას. ძალიან მაგარია. ახლა მაგიდაზე იმდენი რაღაც დავალაგე, რომ კამერასაც კი ეფარება. უღრმესი მადლობა ჩემო ძვირფასო, ანუ არასოდეს არ დამავიწყდება შენი გაცემული სიკეთე და აუცილებლად უფალი დაგიფასებს. ყოველთვის ვიძახი მაშინ, როდესაც ყველაზე მეტად დაგჭირდება, აი მაშინ დაგიფასებს უფალი იმ სიკეთეებს, რაც გაეცი და აუცილებლად დაგიბრუნდება ორმაგად და ასმაგად. გადარეული ვარ, შოკში ვარ მართლა. უბრალოდ არ მიყვარს უბრალოდ, რომ ადამიანები იხარჯებიან და ძალიან ბევრი მიწერს, რომ როცა ასე ვთქვათ საჩუქარს გიგზავნიან გულით, უნდა მიიღო, რა თქმა უნდა, ეგრეა, უნდა მიიღო. ძალიან გადავირია მართლა, აი შოკში ვარ. ესეც ძალიან მაგარი რაღაცაა და ვაფშე ყველაფერი ისეთი ნივთებია, რეებიც გამომადგება და მით უმეტეს აქ ვაპირებ დიდი ხნით ყოფნას. აქაურობა მომწონს, შევეჩვიე აქაურობას და ვაპირებ აქ დიდი ხნით გაჩერებას. და ეხლა ეს ჩემი ლამაზი სამზარეულო სკარა და შეივსება აი ამ ესე ვთქვათ ჭურჭლით და საჭირო ნივთებით. ძალიან დიდი მადლობა, აი არასოდეს არ დამავიწყდება შენი ის სიკეთეები, რაც მე მომანიჭე, ესე ვთქვათ ის ბედნიერება. და ასმაგად დაგიბრუნოთ ღმერთმა უფალმა, ასმაგად დაგიბრუნოთ. იმდენად ემოციებში ვარ და შოკში ვარ, რომ რავი, სასწაულო დღეს მართლა ესეთი ადამიანები არიან ძალიან ცოტანი. ანუ დღეს რეალურად ისეთი ცხოვრებაა მოსული, რომ ნაცნობს ვერენდობი, უცხოს კი არა. და მართლა შოკი მაქვს, როდესაც ჩემს ირგვლივ ესეთი კარგი ადამიანები ხართ და მიხარია, მიყვარხართ ყველანი. აი თბილ კომენტარებსაც ვინებიც მიწერთ, ეგ ხალხიც გიმახსოვრებთ ყველას, რა თქმა უნდა, და ყველას დიდ პატივს გცემთ. ეხლა წავედი, ეს ყველაფერი ჩავალაგო კოხტათ ლამაზად და აბა დროებით. უღმესი მადლობა.